ალბატონებო და ბატონებო, ქართული ოცნების საარჩევნო შტაბის სახელით თითოეულ თქვენგანს მადლობას გიხდით დღევანდელ ღონისძიებაზე მობრძანებისთვის. როგორც მოგეხსენებათ, დღევანდელი ჩვენი ღონისძიების მიზანი ქართული ოცნების საარჩევნოს ის პირველი ოცეულის მომავალი პრემიერ-მინისტრისა და პარლამენტის თავმჯდომარის დასახელებაა. დარწმუნებული ვართ, რომ კარგად გააზრებულ და ამბიციურ, მაღალი პასუხისმგებლობით შედგენილ საარჩევნო პროგრამასთან ერთად ჩვენი გამოცდილი და განახლებული გუნდი გახდება მყარი საფუძველი ჩვენი პარტიის შთამბეჭდავი საარჩევნო წარმატებისთვის. მაქვს პატივი სიტყვა გადავცე ქართული ოცნების დამფუძნებელს, თავმჯდომარეს და ლიდერს ბატონ ბიძინევანიშვილს. მოგესალმებით ყველას. მიესალმებით ჩემს ხალხს. კიდევ ერთხელ გულითადი მადლობა ყველას ნობისთვის და მხარდაჭერისთვის, რომელსაც მუდამ გრძნობდი და ახლაც გრძნობ თქვენგან. მინდა იცოდეთ, რომ მე და ჩემი გუნდი ამ ნდობას ვაფასებ და ძალიან ურთილებით. სწორედ ეს ნდობა და ეს მხარდაჭერა გვინდგიცებს რწმენას, რომ ჩვენ თქვენთან ერთად წავიყვანთ ქვეყანას წინ, განვითარებისკენ და წარმატებისკენ, თითოეული ოჯახის კეთილდღეობისკენ. ქართულ ოცნებას აქვს ამის ნება და რესურსი. ამ პარტიის შექმნის იდეაც სწორედ ეს იყო და არის. საქართველო იყოს ევროპული ქვეყანა, სადაც ადამიანი და მისი ღირსება არის დაცული, ყველა შეუძლია საკუთარი შრომით ოჯახის რჩენა, სადაც მშვიდობა, სტაბილურობა და განვითარება გარანტირებულია, სადაც სუსტს ეხმარებიან, ნიჭს ახალისებენ, თავდადებას აფასებენ, ფესვებს უფრთხილდებიან და მომავალზე ზრუნავენ, სადაც თანაბარ პირობებს ქმნიან თითოეული წარმატებისთვის, სადაც ხელისუფლება ხალხის სამსახურშია და არა პირიქით. ჩვენი პარტია ამ გზას ადგას და პირობას გაძლევთ, კვლავაც თავდაუზოგად იმუშავებს იმისთვის, რომ შევინარჩუნოთ მიღწეული და ვიზრუნოთ წინსვლაზე. რომ ხვალინდელი დღე იყოს უკეთესი, თითოეული თქვენთაგან იყოს უკეთ ვიდრე გუშინ იყო, საქართველო იყოს უფრო უსაფრთხო ქვეყანა ვიდრე გუშინ იყო, უფრო ახლოს იყოს ქვეყნის გამთლიანებასთან, უფრო ახლოს იყოს ევროპასა და ნატოსთან, დემოკრატიის სტანდარტები იყოს უფრო მაღალი, კიდე უკეთ იყოს დაცული ადამიანის უფლებები, ეკონომიკური წინსვლა იყოს უფრო თვალსაჩინო და ყველასთვის ხელშესახები. შევძლოთ გაჭირებაში მყოფი ადამიანების დახმარება, რომ აღარ გყავდეს სოციალურად დაუცველი არცერთი მოქალაქე. ჩვენ ამას შევძლებთ. და ამის წმენას, ჩვენ ამას შევძლებთ და ამის წმენას მაძლევს მოტივირებულ პროფესიონალთა ის გუნდი, რომელიც დღეს აქ არის წარმოდგენილი. თითოეული მათგანი მზად არის ემსახუროს ხალხს, ემსახუროს ქვეყანას. ამ გუნდში არიან ადამიანები, რომლებმაც უკვე დაამტკიცეს, რომ ყველაზე რთულ ვითარებაშიც კი შემძლე არიან, გაუმკლავდნენ თავიან საქმეს, დარჩნენ იდეისა და საქმის ერთგულნი და განსაცდელს არიდონ ხალხი და ქვეყანა. ყველამ, ვისაც საქმე უკეთებია, იცის შრომის პასი. იცის რართულია შედეგის მიღწევა. მარტივია, როდესაც მარტო შეფასება და კრიტიკაა შენი საქმე. არაფერზე პასუხისმგებლობა გაგაჩინა და ხშირად ტყუილსაც კადრულობ იმ იმედით, რომ ამაზე პასუხს არავინ მოგთხოს. ხელისუფლებას გაცილებით მნიშვნელოვანი საქმეები აქვს საკეთებელი, ვიდრე სრულბლადებებზე რეაგირება. საბედნიეროდ ხალხი ბრძენია და ყველაფერს კარგად ხვდება. და რაც მთავარია, საკუთარი თვალით ხედავს, როგორ მუშაობს ქართული ოცნება. ჩვენ უკვე გავაკეთეთ ისეთი მასშტაბური პროექტები, რომელთა განხორციელების ბევრს არც კი ჯეროდა. ზოგიერთები კი ეწინააღმდეგებოდნენ მდარე და ვიწრო პარტიული ინტერესების გამო. მინდა იცოდეთ, ქართული ოცნება კვლავაც გააგრძელებს გზების, ხიდების, გვირაბების, უნივერსიტეტების, სკოლების და ბაღების მშენებლობას. ქართული სოფლის მხარდაჭერას, ადამიანზე, მის ჯანმრთელობაზე ზრუნვას. მე არ არითხილი მითქვამს და დღესაც გავიმეორებ.
ჩვენ არ გჩვევია გაკეთებული თამოძონება და ტრაბახი. Საქმის კეთება მართველი გუნდის პირდაპირ ვალდებულებაა და ჩვენ ამას უხმაუროდ ვაკეთებთ. Მე მიხარია რომ ყველა ამ სიკეთით რომელიც ხალხისთვის კეთდება სარგებლობენ მათ შორის ჩვენი კრიტიკოსები და სკეპტიკოსებიც კი მიუხედავად იმისა რომ ამ სიკეთების აღიარების უნარი არ გააჩნიათ. Დარწმუნებული ვარ, ჩვენ ისევე წარმატებით მოვიგებთ ბრძოლას სიცრუესთან და ხალხში ნეგატივის უიმედობის დათესვის ცდელობასთან, როგორც ვაჯობეთ ზოგად საკაცობრიო გამოწვევას კრიზისის ყველაზე რთულ ეტაპზე. Ჩვენი ხალხი კარგად ხედავს, რომ ქართულ მეცნებამ პრაქტიკულად ყველა მიმართულებით შეძლო ქვეყნის შეუქცევადი განვითარება. Ჩვენი ხალხის უსაფრთხოების და განვითარებისთვის მტკიცე გარანტიების შექმნა. Ადამიანებზე ზრუნვა და ამურთულეს კრიზისში მათი სოციალური მხარდაჭერა ქართული ოცნების ხელწერად იქცა. Თამამად ვიტყვი, ჩვენ პირნათელი ვართ ხალხის წინაშე. ვაკეთებთ შესაძლებლობების მაქსიმუმს, რის საშუალებასაც ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა იძლევა. Თუმცა, ისიც კარგად ვიცით, რომ ჯერ კიდევ შორს ვართ სასურველი შედეგისგან. Მაგრამ ვადგავართ იმ გზას, რომელიც ნაბიჯ-ნაბიჯ აუცილებლად მიგვიყვანს მიზნამდე. Ჩვენ სწორ და თანმიმდევრულ მიდგომებს პოლიტიკურ და ეკონომიკურ სტრატეგიას იწონებენ და ხარში გვიდგანან ჩვენი პარტნიორი და მეგობარი ქვეყნები. მაგრამ რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ჩვენთვის, ამას აღიარებს ჩვენი ხალხი. Და ამიტომაც დარწმუნებული ვართ, კვლავ უპირობო გამარჯვებული გამოვალთ იმ პოლიტიკურ კონკურენციაში, რომელმაც სულ რამდენიმე დღის წინ ოფიციალურად აიღო სტარტი. ქართული ოცნების გამარჯვება თითოეული მოქალაქისთვის სიმშვიდის და უკეთესი ცხოვრების მომტანია. ქართული ოცნების გამარჯვება საქართველოში მშვიდობის შენარჩუნების, ქვეყნის დემოკრატიული და სტაბილური განვითარების გარანტიაა. ქართული ოცნების გამარჯვება საქართველოს გამარჯვებაა. და ბოლოს, მთელი გულით ვუერთდები იმ სასიხარულო ამბავს, რომელიც დღეს შევიტყვე და რასაც დიდი ხანია ველოდით ყველა. საქართველოს რაგბის ეროვნული ნაკრები რაერის მონაწილე გახდა. ულოცავ ყველაზე მეტად რაგბი გაგვეხარდა პოლიტიკოსებს. ულოცავ ჩვენს მორაგბეებს და წელს საქართველოს ამ წარმატებას. ასეთ შედეგის დასადებად ჩვენმა ბიჭებმა მთელი გული ჩადეს და დამსახურებულად დაიკავეს საპატიო ადგილი რჩეულთა შორის. ვუერთდები ამ საერთო სიხარულს, უსურვებ მათ კიდევ ბევრ წარმატებას. ყველაც ერთად საქართველოს წარმატებისთვის. დიდი მადლობა. ბატონებო და ბატონებო, სცენაზე ვთხოვ ქართული ოცნების გენერალურ მდივანს ბატონ კახიგალას. ვთხოვთ. მოგესალმებით, კალბატონებო და ბატონებო, მივესალმები ჩვენი პარტიის დამფუძნებელს, ბატონ ბიძინა ივანიშვილს, მივესალმები საქართველოს პრემიერ-მინისტრს, ბატონ გიორგი გახარიას, საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს, ბატონ არჩილ თალაკვაძეს, პარტიის აღმასრულებელ მდივანს, ბატონ ირაკლი ყობახიძეს, დამსწრე საზოგადოებას. მინდა პირველ რიგში ყველას ძალიან დიდი მადლობა მოგახსენოთ დღეს აქ მობრძანებისთვის. მე გამოვდივარ თქვენს წინაშე, როგორც ამ უძველესი, უმშვენიერესი ქალაქის მერი, როგორც პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს გენერალური მდივანი. მეგობრებო, ჩვენი ხელისუფლებაში მოსვლის 8 წლის თავზე სურს უპირველეს ყოვლისა აღნიშნო ის უმთავრესი მიღწევა, რაც განახორციელა ჩვენმა გუნდმა. თავისუფლების და ღირსების შეგრძნების დაბრუნება თითეული მოქალაქისთვის, თითეულ ოჯახში. ჩვენ შევცვალეთ მთელი ქვეყნის საკეთილდღეოდ ყველაზე მთავარი, ყველაზე მნიშვნელოვანი სისტემის ხელისუფლების დამოკიდებულება ადამიანისადმი. 8 წლის მანძილზე შეიცვალა კონტექსტიც, შეიცვალა გარემოც და რაც მთავარია, უკეთესობისკენ შეიცვალა ჩვენი ქვეყანა. დღეს ჩვენ აღარ გვიწევს ადამიანის ელემენტარული უფლებებისთვის, წამებისა და ჩაგვრის დასრულებისთვის ბრძოლა. დღეს ჩვენ უკვე
Srulat schwamiz nebis, sruliat schwamiz nebis, mihcevis tuis mușaupt. Chiar vibrzuit, aramet șromupt. Dres, ჩვენ ვიჯელობთ, საუბრობთ, ევროკავშირსა და ნატოში გაწევრიანების ვადებზე, ქვეყნის უფრო სწრაფ ეკონომიკურ განვითარებაზე და მოსახლეობის კეთილდღეობის ხარისხის ამაღლებაზე. Საუბრობთ წარმატებით განხორციელებული ჯანდაცვის რეფორმის კიდევ უფრო დახვეწაზე. Კამათობთ და ვრიგდებით სრულად პროპორციული არჩევნების ჩატარების ვადებზე. Მართლმსაჯულების სისტემის მაქსიმალურად დახვეწაზე. Გამოხატვის თავისუფლების უმაღლესი სტანდარტის პირობების შენარჩუნებაზე. Მოქალაქეების ცილისწამებისა და შეურაცხყოფისგან დაცვის დემოკრატიულ ინსტრუმენტებზე. Მაღალი დემოკრატიული სტანდარტით ჩატარებულ არჩევნებში გამარჯვებაზე და არა არჩევნების გაყალბებაზე. Საუბრობთ ეკოლოგიაზე. Ქალაქ გეგმარებასა და სატრანსპორტო პოლიტიკაზე. Საუბრობთ არა იმაზე, თუ როგორ დავიცვათ მოქალაქეებმა თავის სახელმწიფოსგან, არამედ იმაზე, თუ როგორ შეიძლება კიდევ უფრო უკეთ იზრუნოს სახელმწიფომ საკუთარ მოქალაქეებზე. Ეს ერთი შეხედვით ჩვეულებრივი ყოველდღიურობის და დემოკრატიის რუტინაა, მაგრამ ყველა ვთანხმდებით, რომ ეს ყველაფერი მართლაც შეუძლებელი, საოცნებო და მიუღწეველი მიზანი იყო. Არავინ იცის, რამდენი ხანი გასტანდა რეჟიმი, რომ არა ის გარდატეხა ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში, რომელიც 2012 წელს მოხდა. Და ეს ყველაფერი ამ ადამიანის, ბიძინა ივანიშვილის გუნდის, ქართული ოცნების დამსახურება და ჩვენი ქვეყნის თითეული მოქალაქის, ჩვენი ქვეყნის მაცხოვრებლის დამსახურება. Ეს 2012 წლის გამარჯვების მონაპოვარია. Დღემდე ვამაყობ ჩემი გადაწყვეტილებით, როცა პარტიის თავმჯდომარეს შევთავაზე ჩემი თანადგომა საკუთარი ქვეყნისა და ხალხის განთავისუფლების საქმეში და იმ დღიდან მოყოლებული მეც თქვენსავით ერთგულად ვდგავარ ჩემს მიერ არჩეულ თავისუფლების, ქვეყნისა და ხალხის მსახურების გზაზე. დარწმუნებული ვარ, თითეული ჩვენი თანაგუნდელი აცნობიერებს იმ დიდ პოლიტიკურ მისიას, რასაც შევეჭიდეთ და იმ დიდ პასუხისმგებლობას, რაც ჩვენი ქვეყნის მოსახლეობამ მოგვანიჭა. ჩვენმა ქვეყანამ მას შემდეგ ბევრი რამ გაიარა, ბევრი რამ შეიცვალა. ნელ-ნელა იცვლებოდა ხალხიც ჩვენს გარშემო, ახლდებოდა და ახალი პროფესიონალებით ივსებოდა ჩვენი გუნდიც. Იყო ბევრი გულდაწყვეტა, ბევრი ტკივილიც, თუმცა ჩვენ შევძელით მთავარი სახელმწიფოში ადამიანმა, მოქალაქემ, დაიბრუნა საკუთარი ადგილი და ქვეყანა დადგა მშვიდობიანი, ნორმალური განვითარების შეუქცევად გზაზე. მთელ სამ პროცესში ჩვენთვის და პირადად ჩემთვის ამოსავალი წერტილი არასდროს ყოფილა ვიწრო პარტიული ინტერესები. ყოველთვის იყო ქვეყნისა და ხალხის ინტერესების მსახურება და ეს ყოველთვის ასე იქნება. Პარტია და ხელისუფლება საჭიროა მხოლოდ ამ ძალიან საპასუხისმგებლო და ამავდროულად საშური საქმის განხორციელებისათვის, რათა როცა დაფიქრდები, რა არგე შენს ქვეყანას, ამაზე მყარი და მკაფიო პასუხი ქონდეს და ვალმოხდილი იყო საკუთარი ქვეყნის წინაშე, თუ ეს საერთოდ შესაძლებელია. Მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მეც მთელი საქართველოს მიულოცო უნიშნულოვანესი მოვლენა, საქართველოს სარაგბო ნაკრები რვაერის გათამაშებაში მიიღებს მონაწილეობას. ეს ქართული სპორტის და ქართული რაგბის დიდი გამარჯვებაა და ამ გამარჯვებაში თავისი უანგარო ქველმოქმედებით ბიძინა ივანიშვილს უდიდესი წვლილი აქვს შეტანილი. ვიმედოვნებ, რომ ახალ გულანთებულ სახეებთან, ქართული ოცნების განახლებულ გუნდთან და რაც მთავარია, ქართველ ხალხთან ერთად სწორედ ასეთი შემართებით კიდევ ბევრ გამარჯვებებს მოვიპოვებთ, კიდევ უფრო დიდ გამოწვევებს დავძლებთ. Ერთად დავდგებით ჩვენი ქვეყნის ინტერესების დასაცავად, მის საბოლოოდ გასაერთიანებლად და ერთად ვიბრძოლებთ საქართველოს წარმატებისთვის. ჩვენ ვაშენებთ აწმყოს, ჩვენ პასუხისმგებლობით და სიყვარულით ვეკიდებით საქმეს, რომ მომავალი იყოს უზრუნველყოფილი. წარმატებები მინდა უსურვო. ქართული ოცნების განახლებულ გუნდს წარმატებებს უსურვებ ჩემს ქვეყანას, ჩემს ხალხს, ერთად საქართველოს წარმატებისთვის.
Albatonebo da batonebo. Rogorc mogexenebat kveqnis tsarmateba, tavisit ar modis. Mas knian tsarmatebuli adamianebi, patriotebi da profesionalebi, romlebsats amuzravebt samshoblos da sakmis siqvaruli. Strafa kveqnis kanvitarebisa da adamianebze srunvisken. Soret am printsipebit shedga kartuli otsnebis saarchonosis pirveli otseuli, romlebsats dges tken tsarmogidgent. Saparlamento demokratiaši miqebulia saarchonosis pirvel nomrat premier-ministrobis კანდიდატის დასახელება. Ქართული ოცნება არ ასახელებს პრემიერ-მინისტრობის კანდიდატს, ჩვენ ასახელებთ მომავალ პრემიერ-მინისტრს. ადამიანს, რომელსაც საუკეთესოდ გამოარჩევს სწორედ პატრიოტიზმი და პროფესიონალიზმი, რომელსაც აქვს ლიდერობისა და მართვის გამორჩეული უნარი. სცენაზე ვთხოვ საქართველოს მოქმედ და მომავალ პრემიერ-მინისტრს, ბატონ გიორგი გახარიას. Soret Gheorghe Gaharias, premier-ministroba, ჭირდება ჩვენს ქვეყანას იმისათვის, რომ საბოლოო წარმატები დაძლიოს პანდემიით გამოწვეული პრობლემები და განაგრძოს სწრაფი განვითარების გზა ჩვენი ქვეყნისა და ხალხის აკეთილდღეოდ. Ქართული ოცნების საპარლამენტო სიის მეორე ნომერი იქნება არჩილ თალაკვაძე, რომელიც წარმატებით განაგრძობს პარლამენტის თავმჯდომარის უფლებამოსილების განხორციელებას მომდევნო მეათე მოწვევის პარლამენტში. Შეგახსენებთ, რომ არჩილი 2012 წლიდან არის ქართული ოცნების პოლიტიკური გუნდის წევრი, სხვადასხვა დროს იყო სასჯელახსულებისა და პრობაციის მინისტრის მოადგილე, შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე და საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი. 2018 წლიდან კი არჩილ თალაკვაძე წარმატებით უძღვება საქართველოს პარლამენტის მუშაობას. Ქართული ოცნებისის მესამე ნომერი გახლავთ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტისა და დიუსელდორფის უნივერსიტეტის სამართლის მაგისტრი, დიუსელდორფის უნივერსიტეტის სამართლის დოქტორი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი, ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის ვიცე-პრეზიდენტი. Აქ შევჩერდები, ბერს არ გავაგრძელებ, გახლავართ მე ირაკლი გობახიძე, სიის მესამე ნომერი. მეოთხე ქართული ოცნების საარჩევნო სიაში გახლავთ თეა ძულუგიანი. Თეატროლოგიას განათლება მიღებული აქვს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, საგარეო საქმეთა სამინისტროს დიპლომატიის აკადემიასა და საფრანგეთის სახელმწიფო მართვის სკოლაში. წლების მანძილზე, მათ შორის სტრასბურგის სასამართლოდან, ის აქტიურად იბრძოდა საქართველოში ადამიანის უფლებებისა და დემოკრატიის დასაცავად. თეატროლოგიანი არის საქართველოს მთავრობის ერთადერთი წევრი, რომელსაც 2012 წლიდან აქვს მინისტრობის უწყვეტი სტაჟი. Მისი მინისტრობის პერიოდში განხორციელდა არაერთი ფუნდამენტური მნიშვნელობის რეფორმა. მას მიუძღვის მნიშვნელოვანი წვლილი საქართველოს მიერ ევროკავშირთან თავისუფალი მიმოსვლის რეჟიმის მიღების საქმეში. თეა არის გამორჩეული პოლიტიკური, მენეჯერული და ექსპერტული გამოცდილების მქონე ადამიანი, რომელიც განსაკუთრებული შენაძენი იქნება საქართველოს პარლამენტისთვის. წარმოგიდგენთ საარჩევნო სიის მეხუთე ნომერს, პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილეს და საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერს მამუკა მდინარაძეს, სამართლის დოქტორს. მეცხრე მოწვევის პარლამენტში მამუკას განსაკუთრებული წვლილი შექონდა პოლიტიკური პროცესების მართვასა და ჩვენი საპარლამენტო გუნდის გაძლიერებაში და ის აქტიურად და ჩვეული გამორჩეული ენერგიით განაგრძობს ამ ფუნქციის შესრულებას მეათე მოწვევის პარლამენტშიც. Ჩვენი საარჩევნო სიის მეექვსე ნომერი გახლავთ ქართული ოცნების საერთაშორისო მდივანი, პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე კახა გუჭავა. კახა სურსუმაგრებს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და ნოტინგემის სამართლის სკოლაში მიღებული განათლება, წარმატებული გამოცდილება იურიდიული საქმიანობის, ბიზნესის, გარემოს დაცვისა და საგარეო ურთიერთობების სფეროში. გასული წლების განმავლობაში კახა მიიწვია არაერთმა ევროპულმა პარლამენტმა მის მიერ საქართველოს პარლამენტის გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტში დამკვიდრებული ინიციატივების შესახებ გამოცდილების გაზიარების მიზნით. კახა გუჭავა მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს ჩვენი ქვეყნისა და პარტიის საგარეო პოლიტიკური ამოცანების შესრულებაში მეათე მოწვევის პარლამენტში. Ქართული ოცნების საარჩევნო სიის მე-7 ნომრად წარმოგიდგენთ გიორგი გახიანს. Გაგარი საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე, ქართული ოცნების საპარლამენტო გუნდის წევრი 2013 წლიდან, გაგარი სამართლის დოქტორი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი და დღემდე გადასცემს ოდნას უნივერსიტეტის სტუდენტებს. გიორგი გახიანის მრავალწლიანი საპარლამენტო გამოცდილება გააძლიერებს ჩვენს პოლიტიკურ გუნდს შემდეგი მოწვევის პარლამენტშიც. ნომერი 8 ქართული ოცნების საპარლამენტო სიაში გახლავთ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი მარიამ ქრივიშვილი.
Mariam, განათლება მიღებული აქვს ISMC-ში, შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტსა და ბერკლის უნივერსიტეტში. Მას აქვს ძალზე წარმატებული გამოცდილება კერძო კომპანიების მართვასა და სახელმწიფო მართველობის სფეროში. Გარდა ამისა, მარიამმა განსაკუთრებული წვლილი შეიტანა COVID-ის წინააღმდეგ ბრძოლაში, განსაკუთრებით საგანეტინო სივრცეების უზრუნველყოფასა და ეფექტიან მართვაში. Მარიამ ქრივიშვილი იქნება მნიშვნელოვანი შენაძენი ჩვენი საპარლამენტო გუნდისთვის ეკონომიკური და საგარეო ურთიერთობების მიმართულებით. Ჩვენი საპარლამენტო სიის მეცხრე ნომერია საქართველოს იუსტიციის მინისტრის პირველი მოადგილე მიხეილ სარჯოლაძე. Მიხეილ სარჯოლაძე არის გამორჩეული კვალიფიკაციის მქონე იურისტი, ხანგრძლივი და წარმატებული საადვოკატო გამოცდილებით. 2013 წელს ის შემოერთა ქართული ოსნების პოლიტიკურ გუნდს იუსტიციის მინისტრის მოადგილის რანგში და უმნიშვნელოვანესი წვლილი შეიტანა იმ ფუნდამენტურ რეფორმებში, რომლებიც იუსტიციის სფეროში განხორციელდა. მიხეილ სარჯოლაძე მნიშვნელოვნად გააძლიერებს ჩვენ საპარლამენტო გუნდს იურიდიული მიმართულებით. Ქართული ოცნების საარჩევნო სიის მეათე ნომრად წარმოგიდგენთ მაია ბითაძეს. Მაია ბითაძე არის სამართლის დოქტორი, სამართლის და გარემოს დაცვის საკითხების გამორჩეული სპეციალისტი. Მას აქვს საერთაშორისო ორგანიზაციებში სახელმწიფო მართველობასა და უნივერსიტეტებში მუშაობის ხანგრძლივი და წარმატებული გამოცდილება. მაია ბითაძე ორგზის იქნა არჩეული გაეროს ევროპის ეკონომიკური კომისიის, ორჰუსის კომისიის ბიუროს თავმჯდომარედ. Ის არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი, არაერთი სამეცნიერო ნაშრომის ავტორი. Მაია 2014 წელს შემოერთა ქართული ოცნების პოლიტიკურ გუნდს გარემოს დაცვის მინისტრის მოადგილის რანგში. 2017 წლიდან კი თბილისის მერის მოადგილის თანამდებობას იკავებს. Ამ პოსტზე ის არაერთი მნიშვნელოვანი პროექტის ინიციატორია და განმახორციელებელი იყო. მაია ბითაძე მნიშვნელოვნად გააძლიერებს ქართული ოცნების გუნდს გარემოს დაცვისა და იურიდიული მიმართულებით. ჩვენი საპარლამენტო სიის მე-11 ნომერი გახლავთ მიხეილ დაუშვილი. Მიხეილ დაუშვილს აქვს კერძო სექტორსა და სახელმწიფო მართველობის სფეროში მუშაობის წარმატებული გამოცდილება. 2009 წლიდან ის იკავებს ბიზნეს ომბუდსმენის თანამდებობას. სახელმწიფო გუნდთან ერთად აქტიურად იყო ჩართული პანდემიის მართვაში. მიხეილ დაუშვილი მნიშვნელოვნად გააძლიერებს ქართული ოცნების გუნდს იურიდიული და ეკონომიკური მიმართულებით. ქართული ოცნების საპარლამენტო სიაში მე-12 ნომრად წარმოგიდგენთ გიორგი ამილახვარს. Георгис განათლება და აკადემიური გამოცდილება მიღებული აქვს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, აგრეთვე ამერიკის შეერთებულ შტატებში, ალამოს უმაღლეს სკოლაში და გერმანიაში მაქს პლანკის სამართლის კვლევით ინსტიტუტში. გიორგი არის სამართლის დოქტორი და ბიზნესის ადმინისტრირების მაგისტრი. გიორგის აქვს კერძო სექტორში სახელმწიფო მართველობასა და უნივერსიტეტებში მუშაობის ძალზე წარმატებული გამოცდილება. დღემდე ის არის თბილისის ღია უნივერსიტეტის რექტორი და ასოცირებული პროფესორი. გიორგი ამილახვარი იქნება უმნიშვნელოვანესი შენაძენი ჩვენი საპარლამენტო გუნდისთვის იურიდიული და განათლების მიმართულებით. ქართული ოცნების საპარლამენტო სიის მე-13 ნომერია ვიქტორ სანიკიძე. ვიქტორი ასევე 13 ნომერი იყო ჩვენი ქვეყნის საკალათბურთო ნაკრებში. Მან წარმატებული, შედეგიანი და ეფექტური თამაში თუ ამრავი სიხარული აშუქა ქართულ გულშემატკივარს. ვიქტორს მიღებული აქვს მრავალი სპორტული ჯილდო, მათ შორის არის საფრანგეთის თასის მფლობელი, იტალიის ჩემპიონი და თასის მფლობელი. ვიქტორ სანიკიძე საქართველოს ნაკრების ღირსებას 3 ევროპის ჩემპიონატზე იცავდა. ვიქტორ სანიკიძე დებუტატის რანგში განაგრძობს სრულნავს ქართული სპორტის განვითარებასა და ახალგაზრდებში ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრებას. ნომერი 14 ქართული ოცნების სიაში გახლავთ მაკა ბოჭორიშვილი. მაკას განათლება მიღებული აქვს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, აგრეთვე საერთაშორისო და სტრატეგიული კვლევის ევროპულ ცენტრში ბელგიაში. მაკა ბოჭორიშვილს აქვს ხანგრძლივი და წარმატებული დიპლომატიური გამოცდილება. სხვადასხვა დროს ის იყო საგარეო საქმეთა სამინისტროს ევროპასთან ინტეგრაციის დეპარტამენტის დირექტორის მოადგილე, უთოსა და ავსტრიაში საქართველოს ელჩის მოადგილე და ელჩის მოვალეობის შემსრულებელი. დღემდე მაკა იკავებდა ევროკავშირში, ბელგიასა და ლუქსემბურგში საქართველოს ელჩის მოადგილის თანამდებობას. მაკა ბოჭორიშვილი მნიშვნელოვნად გააძლიერებს ქართული ოცნების საპარლამენტო გუნდს საგარეო ურთიერთობების მიმართულებით. ქართული ოცნების საპარლამენტო სიის მე-15 ნომერია შალვა პაპუაშვილი. შალვა არის გამორჩეული კვალიფიკაციის მქონე იურისტი, მან იურიდიული განათლება და მაგისტრის ხარისხი მიიღო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და ზაალანდის უნივერსიტეტში, ხოლო 2012 წელს გერმანიაში, ასევე ზაალანდის უნივერსიტეტში დაიცვა სადოქტორო დისერტაცია. შალვა პაპუაშვილს აქვს საერთაშორისო ორგანიზაციებსა და უნივერსიტეტებში მუშაობის მრავალწლიანი წარმატებული გამოცდილება. არის ასოცირებული პროფესორი, წლების მანძილზე ხელმძღვანელობდა გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების სამართლის პროგრამას საქართველოში. შალვა პაპუაშვილი მნიშვნელოვნად გააძლიერებს ქართული ოცნების საპარლამენტო გუნდს იურიდიული და საგარეო ურთიერთობების მიმართულებით. ქართული ოცნების საპარლამენტო სიის მე-16 ნომერია საქართველოს რაგბის ეროვნული ნაკრების გამორჩეული ლიდერი, გამორჩეული გუნდური მოთამაშე დავით კაჭარავა.
David Kaczarava aris moragbe, romelsa chatarebuli aks qvelase meti sanagrebo matchi kartuli ragbis istoriashi. Shesabamisat is aris kartuli ragbis mravalzliani sheokcevadi tsinsulis gamrcheuli tanavtori, romelis shedegiani da efektori tamashit gansakutrebul sikharuls anichebda kartul golshematgivars. Saparlamento archonebis shemdeg is kartuli sportis ganvitarebaze zrunasa da gansakitskhorebis es khalsheqobas parlamentaris rangshi ganaktsobs. Numărul 17, ჩვენ საპარლამენტო სიაში გახლავთ Nicolas Samkharadze. Nica არის მაღალი კვალიფიკაციის მქონე საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი. Მას განათლება მიღებული აქვს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, გერმანიასა და ამერიკის შეერთებულ შტატებში. Nicolas Samkharadzes აქვს კერძო სექტორში, საერთაშორისო ორგანიზაციებსა და სახელმწიფო მართლობის სფეროში მუშაობის ხანგრძლივი წარმატებული გამოცდილება. Nica ფლობს დოქტორის აკადემიურ ხარისხს, არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი. Nicolas Samkharadze მნიშვნელოვნად გააძლიერებს ჩვენ საპარლამენტო გუნდს საგარეო და განათლების მიმართულებით. Მეთვრამეტე ნომერი ქართული ოსნების არჩევნო სიაში გიორგი ხელაშვილი. Გიორგი არის საერთაშორისო ურთიერთობების გამორჩეული სპეციალისტი, მრავალწლიანი წარმატებული დიპლომატიური და აკადემიური გამოცდილებით. Უმაღლესი განათლება მიღებული აქვს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და ოქსფორდის უნივერსიტეტში. გიორგი სხვადასხვა დროს იყო საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიანი დესპანი ამერიკის შეერთებულ შტატებში, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სოციალურ მეცნიერებათა ცენტრის დამფუძნებელი და აკადემიური პროგრამების დირექტორი, საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის მრჩეველი. Ამჟამად გიორგი არის საქართველოს პარლამენტის კვლევითი ცენტრის დირექტორი, კითხულობს ლექციებს და გადასცემს ცოდნას თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებს. გიორგი ხელაშვილი მნიშვნელოვნად გაამდიდრებს ქართული ოსნების საპარლამენტო გუნდს საგარეო და განათლების მიმართულებით. Ჩვენი საპარლამენტო სიის მე-19 ნომერია მარიამ ლაშხი. Mariams აქვს კერძო სექტორში, საერთაშორისო ორგანიზაციებში და სახელმწიფო მართლობის სფეროში მუშაობის წარმატებული გამოცდილება. Დღემდე ის ასრულებდა უნივერსალის როლს საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს ეფექტიან მართვაში. Mariami გააგრძელებს ქართული ოსნების საპარლამენტო გუნდს და გააძლიერებს მას ეკონომიკის ინოვაციებისა და ტექნოლოგიების მიმართულებით. ქართული ოსნების საპარლამენტო სიის მე-20 ნომერი გახლავთ ბექა დავითულიანი. Ბექას აქვს კერძო სექტორში, მედიასა და სახელმწიფო მართლობის სფეროში მუშაობის ხანგრძლივი წარმატებული გამოცდილება. 2017 წელს ბექა შემოერთა ქართული ოსნების პოლიტიკურ გუნდს, გახდა თბილისის საკრებულოს წევრი და საკრებულოში ქართული ოსნების ფრაქციის თავმჯდომარე. ბექა დავითულიანი იქნება მნიშვნელოვანი შენაძილი ქართული ოსნების პოლიტიკური გუნდისთვის მე-10 მოწვევის პარლამენტში. Ქალბატონებო და ბატონებო, ჩვენი გამოცდილი და განახლებული გუნდი არის საუკეთესო გარანტი იმისა, რომ ჩვენი ქვეყანა უსათოოდ შეძლებს უსწრაფეს ტემპში პანდემიით გამოწვეული პრობლემების სრულად დაძლევას, ძალების სრულად აღდგენას და განაგრძობს შემდგომ განვითარებას, რაც თითოეული ჩვენი თანამოქალაქის თავისუფლების, უსაფრთხოებისა და კეთილდღეობის დონის შემდგომ ამაღლებას უზრუნველყოფს. Მოწვეულ სტუმრებს კიდევ ერთხელ უხდით მადლობას მოგზაურობისთვის, ჩვენს ტელემაყურებელს უხდით მადლობას ინტერესისთვის. Დავდგეთ ერთად საქართველოს წარმატებისთვის.